ხშირად ვაკლდებოდი რაღაცებს იმის გამო, რომ არ მქონდა კომპიუტერი და არ მქონდა იმის საშუალება, რომ რამე ფაილი ჩამომეწერა, დამემუშავებინა და ამეკრიფა. ჩარტეს წარმომადგენლები ძალიან ეხმარებიან დღევანდელ თაობას, იმიტომ რომ კომპიუტერის და ინტერნეტის გარეშე ალბათ ცხოვრება ცოტა რთული არის. რომ მივდიოდი სკოლაში და ბავშვები საუბრობდნენ, აი იცი ეს ფილმი ესეთი იყო, ვიღაცა ცნობილ ადამიანმა აი ეს დადო და ნუ მე ვიჭექი ხოლმე ყოველთვის ჩუმად და არასდროს არ შემეძლო საუბარში ჩარევა, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ამასთან დაკავშირებით მე ინფორმაცია არ მქონდა. ჩემმა სასწავლო ნაწილმა გამიწია რეკომენდაცია, იმიტომ რომ აქტიურად ვიყავი ჩართული რაღაცებში და რაც კომპიუტერი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში, უფრო მეტი იდეა მოდის, იმიტომ რომ ელემენტარულად ინტერნეტში შეგიძლია მოძებნო რა პრობლემა დგას დღესდღეობით, თქვათ, ახალგაზრდების წინაშე და ასე შემდეგ და ამასთან დაკავშირებით გააკეთო რაიმე პროექტი, რაიმე პლაკატი, რომელსაც გააკრავ სკოლაში.